როგორ უნდა ამუშავდეს რესპუბლიკური საავადმყოფო? Am să კითხებზე ისაუბრეს მინისტრმა მიხეილ სარჯველაძემ, ისმა მოადგილემ თამარ გაბუნიამ. Თორსტები გუშინ შედგა ეს შეხვედრა საავადმყოფოს მენეჯმენტთან. Რესპუბლიკურ საავადმყოფოში უმცროსი სამედიცინო პერსონალის ნაკლებობაა, სერიოზული დეფიციტია და ამის გამო მხოლოდ სამი: ჰემოდიალიზის, ამბულატორიული და C ჰეპატიტის სამკურნალო განყოფილებები მუშაობს. Რა შეიძლება Tbilisi-ის ერთ-ერთ უმსხვილეს სამედიცინო დაწესებულებას სრულფასოვანი ამუშავებისთვის და რეალურად რა მდგომარეობა ეხლა იქ ადგილზე? Რა მდგომარეობა ურთიერთობაში პოლიტიკის გამტარებელ სახელმწიფო უწყებასთან? Სასაუბრო შეხვედრის ერთ-ერთი მონაწილე საავადმყოფოს კარდიოლოგიური დეპარტამენტის უფროსი, ჩემთვის ძალიან საპატივცემულო ადამიანი ნინო ოთარიშვილი მოიწვიეთ საქმიანი დილას ეთერში. Მე მივესალმები მას. Გელამშვიდობისა, კაპიტანი ნინო. Გელამშვიდობისა, ბატონო გიორგი. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს ან მსმენელს. Მადლობა ჩართვისთვის. Მინდა დავიწყოთ მთავარი განახლებით, ასე ვთქვათ, ინფორმაციისა. Ეს შეხვედრები გააქტიურდა მინისტრ სარჯველაძესთან, მაგრამ მოდით ესეთი რამ ვთქვათ, რა ეტაპზე იმყოფება ახლა ეს ურთიერთობები და რა შედეგები დადო შეხვედრებმა მას შემდეგ, რაც მუდმივი კომუნიცირება აიწყო? გისმენთ ყურადღებით. Ჩვენ დიდი მადლობა გვინდა უთხრათ ბატონ მინისტრს, რომ მიუხედავად ასეთი დაკავებისა და მისი დროის ძალიან კაცრად გაწერილი გარაფიკისა, ყოველთვის პოულობს დროს რესპუბლიკურ საავადმყოფოსთვის და რესპუბლიკური საავადმყოფოს თანამშრომლებისთვის. Დაიწყო, ველოდებოდით ჩვენ მინისტრის დანიშნვას, ვინაიდან უშუალო პოლიტიკის გამტარებელი დარგის სპეციალისტებთან ერთად უნდა იყოს ჯანდაცვის მინისტრი, და მეორე დღიდანვე, დანიშნვის მეორე დღიდანვე დაიწყო კომუნიკაცია ბატონ მიხეილთან, რომელმაც დაწვრილებით შეისწავლა ჩვენგან. Პირველი ვიზიტი იყო რესპუბლიკურ საავადმყოფოში, გაეცნო რესპუბლიკურ საავადმყოფოს შექმნილ მდგომარეობას და ყველა ის პრობლემა, რომელიც არსებობს, იგივე საშუალო და უმცროსი მედპერსონალის დეფიციტთან დაკავშირებით, ინფრასტრუქტურულ პრობლემებთან დაკავშირებით, მისთვის არის აბსოლუტურად ნაცნობი უკვე. Და გუშინდელი შეხვედრაც მიზნად ისახავდა ამ პრობლემების გადაწყვეტის გზების გამონახვას და შემდგომი პროცესების გააქტიურებას. Მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ დროის განმავლობაში რესპუბლიკური საავადმყოფოს სტაციონარული ნაწილი არის გაჩერებული, ძირითადი განყოფილებების თანამშრომლები მორიგეობთ, ყველა განყოფილებაში არის მორიგე ექიმი და ექთანი, ვინაიდან იმის მოსახლეობისთვის ეს ტერიტორია არის ძალიან ცნობილი და რესპუბლიკური საავადმყოფო ბევრი ადამიანისთვის არის იმედი, განსაკუთრებით მათთვის, ვინც ახლოს ცხოვრობს. Და რა, ვინაიდან რესპუბლიკური საავადმყოფო იციან, რომ გადარჩა და მუშაობას აგრძელებს, მომართვიანობა არის თვითდინებით. ვიღაცას ატკივდა თავი, ვიღაცას ნევა მაუწია, ვიღაცას მუცელი ატკივდა, სუნთქვის უკმარისობის პრობლემა შექმნა, ეს ადამიანები დასახმარებლად ისევ მოდიან ჩვენთან. მიუხედავად იმისა, რომ არ გვაქვს გადაუდებელი მიღება, ანუ სასწრაფო დახმარების ბრიგადებს ჩვენთან მანქანები პაციენტები არ შემოყავთ, ეს ადამიანები ჩვენთან მოდიან. Და ამის გამო ყველა განყოფილების ექიმი და ექთანი არის მზადყოფნაში, რომ დახმარება გაუწიოს. თუმცა, კაპიტანინო, ის რის გამოც თქვენ შეხვდით მინისტრს არის, რაც ბძანეთ შესავალში, საშუალო და დაბალი რგოლის ნაკლებობა. Ამას როგორ ვაგრძელებ? მე ამასთან დაკავშირებით და ამავე დროს, რადგან ჩვენ აქ ვაგრძელებთ მუშაობას, ძალიან ბევრი დრო გქონდა იმისთვის, რომ მოგვეძიებინა ეს კადრები, მოგვეზიდა უმცროსი და საშუალო მედპერსონალი, რომლებმაც შემოიტანეს თავიანთი განცხადებები და CV. მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურად არ გამოცხადებულა ვაკანსიები რესპუბლიკურ საავადმყოფოში, დამერწმუნეთ, რომ კანცელარიაში ძალიან ბევრი ადამიანის განცხადება დევს, მათ შორის არის 50-მდე ადამიანი ის, ვინც კომპენსაცია აიღო, დატოვა რესპუბლიკური საავადმყოფო და ეხლა მზად არის, რომ დააბრუნოს ის კომპენსაცია და მუშაობა გააგრძელოს თავის ადგილზე. ამიტომ ჩვენ მინისტრს ასეც უთხარით, რომ აუცილებლად გვჭირდება ვიზირება ამ კადრების იმისათვის, რომ უმოკლეს დღეებში მოხდეს მათი დაბრუნება
შეიძლება სამუშაო ადგილებზე ახალი კადრების აყვანა იქ სადაც დეფიციტია, იმისათვის რომ რესპუბლიკური საავადმყოფო გაიგრძნას. Ძალიან მალე იქნება შესაძლებელი რომ ჩვენ დაუბრუნდეთ იმ სტატუს-კვოს, რომელიც იყო რეორგანიზაციის პროცესის დაწყებამდე, ანუ 22 იანვრის მდგომარეობას. Ამაში პირდება მხოლოდ და მხოლოდ ვიზირება იმისთვის რომ კადრები შეირჩეს და ამავე დროს, რა თქმა უნდა, ორი წლის განმავლობაში ის, რაც ინფრასტრუქტურული პრობლემები ქონდა გარკვეულწილად, ამათი გამოსწორება შეიძლება მუშაობის პარალელურად. Ეს არ არის ისეთი პრობლემები, რომლებიც აუცილებლად მოითხოვს სტაციონარის გაჩერებას და სამანტყოფო გაჩერებას. Ნიშნავს თუ არა, რომ ის, რაზეც მინისტრმა წინასწარი თანხმობა თქვა თუ რაზეც იყო მსჯელობა, ამაზეც მინდა პასუხი, რომ გადაუდებელი სამედიცინო დახმარებისთვისაც აღდგება სრულად. Ანუ ეს ყველაფერი და ანუ სასწრაფო დახმარების მანქანებისთვის ძველ მარშრუტად დაბრუნდება, მათ შორის რესპუბლიკური საავადმყოფოც. Კი, რა თქმა უნდა, ზუსტად ამაზე იყო პირველი მნიშვნელოვანი შეთანხმება მიღწეული, რომ უმოკლეს დროში უნდა, როგორც კი კადრების დეფიციტი გამოსწორდება და ადამიანები დაუბრუნდებიან თავის სამუშაო ადგილებს, მალევე უნდა გაიხსნას რესპუბლიკური საავადმყოფო. Ეს ამის გაკეთება არის ძალიან უმარტივესია, რამოდენიმე დღეში სრულიად საკმარისი იქნება, რომ დაკომპლექტეს კადრების დანაკლისი შესაბამისი სპეციალისტებით, ექიმები აბსოლუტურად არანაირი პრობლემა ექიმების და უმცროსი ექიმების თვალსაზრისით არ გვაქვს, ვინაიდან მოგეხსენებათ, მხოლოდ რამოდენიმე ადამიანმა ექიმმა დატოვა რესპუბლიკური საავადმყოფო, დანარჩენები სრული შემადგენლობით ვაგრძელებთ მუშაობას. Და უბრალოდ გვჭირდება კიდევ ერთხელ ნება და ვიზირება იმისთვის, რომ კადრები დაბრუნდნენ, დეფიციტი შეივსოს და უმოკლეს დროში მივიღოთ უკვე გადაუდებელი პაციენტები. Და ძალიან მოკლედ, კაპიტანინო, რა ხდება დიდ სურათში, რაც რესპუბლიკურ საავადმყოფოს უკავშირდება? Ანუ ეს არის საოპერაციო ნაწილი, რომელიც იმედი მაქვს, რომ მალე მოგვარდება, როგორც თქვენ მზადებთ, მაგრამ რა ხდება დიდ სურათში, ანუ ის შეთანხმება, რაც შედგა თქვენსა და გულისხმობ გუნდს და სამინისტროს შორის. როგორ მიდის ეს პროცესი და რამდენად თანმიმდევრულია ამ მიმართულებით ხელისუფლება? ორი შეხვედრა იყო ჯერ მინისტრთან. ხელისუფლება არის ძალიან თანმიმდევრული, თუნდაც იმიტომ, რომ კიდევ ერთხელ გავმეორებ, მეორე დღესვე მოხდა შეხვედრა ჩვენთან და მინისტრთან, მინისტრად დანიშნვის მეორე დღიდანვე გააქტიურდა პროცესები რესპუბლიკური საავადმყოფოს აღდგენის. ჩვენ მივესალმებით ასეთ დამოკიდებულებას რესპუბლიკური საავადმყოფოს მიმართ და რაც მთავარია, ეს კლინიკა ჭირდება ხალხს და აუცილებლად დროულად უნდა აღდგეს ამ საავადმყოფოს ფუნქციონირება. ამაში სახელმწიფო ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს და ველოდებით, რომ ძალიან მალე გააქტიურდება პროცესები, რომელიც სტატუს-კვოს აღდგენას გულისხმობს და შემდგომ განვითარებას ამ სამი წლის განმავლობაში. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ის სერვისები, რომელიც COVID პანდემიის გამო გაჩერდა და შემდგომი მოვლენების, გასაგები მოვლენების გამო აღარ დაბრუნებულა რესპუბლიკურ საავადმყოფოში, ისევ აღდგება და სრულფასოვან სერვისს მიიღებს მოსახლეობა, რომელიც ყოველთვის მიჩვეულია იმედად ქონდეს რესპუბლიკური საავადმყოფო ვაჟა-ფშაველას 29 ნომერში. Დიდი მადლობა. ინო თარიშვილი, რესპუბლიკური საავადმყოფოს კარდიოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი. Მადლობა მას ჩართვისთვის.